ჟესტი ხელისუფლების მხრიდან და ვაშაძე ამბობდა, რომ ისედაც ჩამოაწერენ ხოლმე ბანკებიც ეს ბოლოს ასეთ უიმედო სისტემსო. როგორი არის თქვენი შეფასება ამ ინიციატივასთან დაკავშირებით და აი ამ გამოყენებით როგორ ხარ ხოლმე ზოგადად არც ერთ შეფასებას არ ვიზიარებ. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ზოგადად ამ საკითხთან დაკავშირებით, ჭარბვალიანობასთან და ამ შავსიებთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს აწუხებს, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა საუბარი, მათ შორის მამუკა ბახტაძის ფინანსთა მინისტრობის პერიოდში აქტიურად განიხილებოდა ეს საკითხები და შესაბამისად არაერთხელ მოვისმინეთ მამუკა ბახტაძისგან, რომ იქნებოდა შესაბამისი ნაბიჯები გადადგმული ამ მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ივლისის თვეშიც გვახსოვს ამაზე საუბარი, იანვრიდან მოყოლებული, ჩვენ გვახსოვს ახალი რეგულაციები და შესაბამისად დაანონსებულიც იყო, რომ ახალი რეგულაციების შემოსვლის პარალელურად გაგრძელდებოდა ამ საკითხზე მუშაობა და შესაბამისად ერთ-ერთი მიმართულება სწორედ იქნებოდა ის, რომ სერვის პრობლემა უნდა მოგვარებულიყო. რაც შეეხება ამორჩევლების მოსყიდვას, ეს ვფიქრობ, რომ არასერიოზული საუბარი არის, არასერიოზული არის იმდენად, რამდენადაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ყველაზე მყარი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით არის ის, რომ დიდი ხნის განმავლობაში ამაზე იყო საუბარი და ეს უბრალოდ დაემთხვა საარჩევნო პერიოდს და გარდა ამისა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ ეს ყველაფერი მოხდება არჩევნების შემდგომ. შესაბამისად, თუ ამორჩევლების მოსყიდვაზე იყო საუბარი, ეს უნდა განხორციელებულიყო ყველანაირი ლოგიკით არჩევნებამდე პერიოდში და არა არჩევნების შემდეგ. აქედან გამომდინარე, არასერიოზულად მიმაჩნია ორივე არგუმენტი. რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძის პოზიციას, რომ თურმე ბანკები მაინც ჩამოაწერდნენ და თურმე ეს პროექტი არაფერს ნიშნავს, ეს რა თქმა უნდა არ არის სერიოზული არგუმენტი, იმდენად რამდენადაც აქ საუბარი არის იმაზე, რომ ადამიანები არიან შავსიაში და შესაბამისად ამის გამო ისინი ვერ ახერხებდნენ სრულფასოვნად საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობას. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები ამოვლენ შავსიიდან ამ პროგრამის განხორციელების შემდეგ და მათ ექნებათ ყველანაირი, ასე ვთქვათ, უფლებები აღდგენილი საფინანსო ინსტიტუტთან ურთიერთობის თვალსაზრისით. განხორციელდა მოსაზრება, რომ ეწოდებული შავსი არ არსებობს ეს ტერმინი ამას და ბანკებს, რომელიც აქვს თავისი სიები ადამიანებს, რომელსაც ვთქვათ აქ გადაცილება არიან არიან კარგი გადამხდელები და მათ მომავალში მათ არ შეეძლებათ მოსახლეობის შავისია, ეს არის ეგრეთ წოდებული შავისია, ეს არის კრედიტ ინფო, მაგრამ სიტუაცია არის შემდეგნაირი, რომ შეიძლება დღეს უკვე ამა თუ იმ მომხმარებელს კონდეს გადახდის საშუალება, კონდეს შემოსავლები, მაგრამ იმიტომ რომ ის იყო შავსიაში, შესაბამისი რეგულაციების გამო ბანკი ვერ ახერხებდა ამ ადამიანზე სესხის გაცემას. აქედან გამომდინარე, როდესაც ეს ადამიანები შავსიაში აღარ იქნებიან, მიუხედავად იმისა, რომ ბანკს აქვს უკვე ამა თუ იმ ადამიანთან ურთიერთობის გამოცდილება, მიუხედავად ამისა, როდესაც ეს იქნება კრედიტ ინფოდან გამოღებული, მაინც ექნება ბანკს საშუალება, რომ გასცეს ამ ადამიანზე სესხი. აქედან გამომდინარე, სწორედ ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, ღერძი ამ პროგრამის, რომ ზოგადად განცხადებების ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომ შეიძლება ისო მოქალაქეებს დაუბრუნდნენ აქტიურ ეკონომიკურ ცხოვრებას და ასე შემდეგ, სწორედ ესე გულისხმება, რომ როდესაც აღარ იქნებიან ისინი შავსიაში, იურიდიული და ტექნიკური თვალსაზრისით ბანკებს და საფინანსო ინსტიტუტებს ისევ მიეცემათ საშუალება გასცენ ამ ადამიანებზე კრედიტები. ზოგადად ამ ინიციატივამ ასევე გამოიწვია გამოფინანსება ტრანსპატიოსთან გადახდელებთან, რომელსაც განაცხადეს, რომ ჩვენ თუ ვიხდით გადასახადებს კრედიტებს, მაშინ ამ ეს ინიციატივა მათ მიმართ უსამართლოა. ხო, პირველი თქვენგან დავიწყებ. ესე იგი, აქ საუბარი არის რაზე? ზოგადად ეს რისკი არის და ამ რისკის რაღაცა ლოგიკა არსებობს, რომ ამას შეიძლება გააჩინოს
გარკვეულწილად არის პესიმისტური განწყობა სესხის გადახდის და ზოგადად ვალდებულებების მომსახურების მიმართ. მაგრამ ყველაფერი არის შეფასებადი, ხო? შესაბამისად, არ ვფიქრობ, რომ ამ რისკები, ეს იმხელა რისკი არის, რამაც შეიძლება გადაწონოს ის სიკეთეები, რაც ამ პროგრამის განხორციელებას მოყვება. ზოგადად, არავის არ უნდა და არავის თვითმიზანს არ წარმოადგენს საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობების გაფუჭება, იმდენად, რამდენადაც ყველას კარგად ისმის, რომ საფინანსო ორგანიზაციებთან და კრედიტის გამცემ ორგანიზაციებთან ურთიერთობების არევა მისთვის იქნება პირველ რიგში ძალიან ნეგატიური შედეგის მომტანი. აქედან გამომდინარე, ყველა მსესხებელს კარგად აქვს გაცნობიერებული თუ რა ვალდებულებას იღებს საკრედიტო ორგანიზაციასთან ურთიერთობით და შესაბამისად ის რისკი, რომელზეც თქვენ გამახვილეთ ყურადღება, რომ დაუშვათ შეიძლება აღარ გადაიხედოს და ასე შემდეგ, ჩემი აზრით არ არის ისეთი მასშტაბური, რომ ამას შეიძლება რაღაცა გარკვეული პროცესებს და გარკვეულ პროცესებს დაუდო საფუძველი, გარკვეულ ნეგატიურ პროცესებს დაუდო საფუძველი. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, გავრცელეს რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ განცხადება, რომ ეს რაღაცა გარკვეულწილად დისკრიმინაციურ ნიშნებს შეიცავს, მაგრამ ეს ჩემი აზრით, ну, ერთი მხრივ სამარცხვინო მიდგომა არის, მეორე მხრივ სასაცილო მიდგომა არის. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ადამიანებმა ვინც ვეღარ შეძლო გადახდა და უბრალოდ ყველანაირი რესურსი ჰქონდა ამოწურული, რომ მომსახურებოდა შესაბამის ვალდებულებებს, მათთვის, ანუ ვისაც ყველაზე მეტად სჭირდებოდა სესხის გადახდაში და ზოგადად საფინანსო ინსტიტუტებთან შუამავლობაში დახმარება, მათ გაეწიათ ასეთი ტიპის დახმარება და შესაბამისად რაღაც ახლა მეც გადავიხადე და ყველას რაღაცა გამოიჩინოს ქართულ ბანკმა ქველმოქმედების ასე თქვა რაღაც ალტრუისტული მიდგომა და ყველას გადაუხადოს, ეს რასაკვირველია, არასერიოზული მიდგომა. აქ მოხდა ზუსტად იდენტიფიცირება იმ სესხებლების, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდებოდა აგვერჩი მიდგომა და შესაბამისად მხოლოდ მათ გაეწიათ დახმარება და ზოგადად მორალურადაც არ მიმაჩნიათ სწორად, როდესაც აქ რაღაცა დისკრიმინაციულ საკითხებზე კეთდება აქცენტი. მოგეთქვით.